ამას რო ბებერი წახვალდა და ამას რო იწვალებდა, იშრომებდა, ჩამეიტანდა ვერ გაყიდი, ხუთი ლარი გზაში გვინდა. Paraskevi dğe Bagdadis munitsipalitetshi traditsionulad bazrobis dğea. Es aris dğe, rodesats sopildan chamosuli adamianebi tsdilobin sakutari shromit moqvanili produkti gaqidon rata sakhlshi lukma puris puli tsaiqon. Tu gavitvalisinebt rom kveqanashi tsinasaagdgomo samzadisia, amis pirobaze Bagdadis bazarshi sadghesastavlo puspusi naklebad igrznoboda. Rogorc movajreebi chventan saobrisas adasturoben. Муниципалитети дгити дге ицлеба рис гамоц момхмареблебис раоденоба сакрснобла чемцирда акидан 5 зеганში რო წევიდო ჩამევიდო რა უნდა გააკეთო ამითი შვილო ვის რა უნდა წაუღო ამითი და ვინ რა ფერნო გაახარო მითხარი ერთი ა არაფერი სოფელს არ გვაქვს შვილო თუ რამია ქალაქ დაცარიელებულია ბაზარი Deyna xeyaqla xalqi midis, modis abochialot, satsodavat ege. Bebo, klexis shoma dafasebuli aris sakartvelo. Ara, shvilu, ara, ara. E, tsameviqe ver gavqide. E, isakhla, tu tsaviqeb, khatmisno du uqaro ratsqas. Chemi shroma dafasta, ar dafas. Madlobeli var, pensiya mara. Tsevedi ekimtan, ro gamomitsera tsamlebi, gadviqe surati ekhoze, rameze ro gamomitsera tsamali. ვეღარ ვიყიდე წამლის ფული აღარ დამჭა შვილო მარტო ექიმებში დავხტოვე ის იქან გლეხის რომა აფასდება შემოგარდა გლეხის რომა არა დაუფასებელია უნდა ფასდებოდეს თუ უნდა ფასდებოდეს ხან გლეხის შრომაზეა დამოკიდებული გლეხის შრომა უნდა ფასდებოდეს ხალბატონ ყველაზე მეტად სოფლის მეურნეობა უნდა ფასდებოდეს და გლეხის შრომა უნდა ფასდებოდეს ცოტა ხალხს უნდა მიხედონ და მიაქციონ ყურადღება პენსიონერები მარტო პენსიაზე რო არიან და ასე ქვია ნახევრად მშიერები ვართ ანუ ტრაქტორი არა აზოტი არა არაფერი არა და გაძლიერება გაძლიერება გააჩნია 75 ლარი ერთი ბაჭკა აზოტი მისი საფასური მოვა რამე მიწაზე არაფერი იმის რაც იმის დამუშავებას სჭირდება იმის საფასურს ვერ ღებულობ ჩვენ არავინ არავინ აბსოლუტურად არავინ ყურადღებას არ აქვს სოფლის მეურნეობას და გლეხობას არავინ ყურადღებას არ აქვს ეთავრობა თვარწევიდა ჩვენ თვარწევიდა და ჩემი დივარჩი და წავალ ბებრები წავალთო ახალგაზრდებ გეიქცენ და მარხვალი არ ხავს ბებრებს და ახლა ბებრები წავალ მოხდებით იქნება მოხდებით თავრობა ხა ყველა ერთ არის ხوار იქნება მაგრამ ასეთი წყალწახებული რაც მაგანი არიან ვიძგებში არ ყოფილა და არც იქნება აციც დავამუშავეთ დავხანით დავთესეთ მოვიდა გვალვები არ გაწვიმდა და არაფერი არ მოვიდა გადახმა ყველაფერი დავრჩით შიერი რა გავაკეთოთ არანაირ დახმარება არ არვინი არ კითხულობს შიაკ წურია გვდები თუ რჩები არაკაცი არ კითხულობს აი ჩვენი ნაპოტიალები ამხნის ქალი ვინ გვაქცეს არავის არავის მადლიერი არა ვართ ჩვენ მე ვიყვანეთ მარა ისევე ჩვენ მეევლება გვერდი ვინი ვინ გეტყვით დედა როს სიკეთი ახლა არაფრის სიკეთი არ არის არ არის ხალხი დაიცალა ბაღდათი წასულია ყველა ვის რა თუნდა შენი მწვანილი არავინ არ არის არავინ დარჩენილი და ავდგომი ვარ თაგერ თავზე არაფრად არაგდებენ გლეხებს ვინ ვართ ჩვენ კაცირჯული არ ეკითხულობს საერთოდ ვინმე მოდის და გეუბნება რა გიჭირთ რა გილხინთ და რაღაცა ხალხი რომელსაც არ უნდა შეეკითხო ყველა გაჭირებულ დღეშია არავის არავინ დალხინებული არავარ ამ თავრობის ხელში ეს თავრობა უნდა გადადგეს წავიდნენ მომუშავრობას გარბის ახალგაზრდები გარბის ახანა მარინა მოდი აგეთ ფაბრიკა რა ქარხანა რა არაფერი არა ბაზარზე ვარ წუყალა დავამკიდე და ეს ბაზარიც რამდენად მუშაობს ბაზარზე არაფერი არა არაფერი არა გლეხი წოდოა ერთი ბაჭკა აზოტი 150 ლარია ეგ ეს აღარ არის ძლიერი სოფელი ყველაფერი დაუმუშებელია მიწები და საიდან გლეხმა 5 ლარია სმინ 5 ლარი აგერ დაკფული წოდოა რა გლეხი ზევიდან ჯერ ამინდის არ უწყობს ხელს პირობები ვიცით როგორია ხო არავინ არავის არ აქცევს ყურადღებას გლეხს გააქვს თავის თავი სიმწრით წვალებით და შრომით მე არაფერი უნდა აქცევდნენ თუ არა აუცილებლად უნდა აქცევდნენ მაგენი ეხმარებიან იმას იმას ეხმარები ვინც მაგენს ეხმარება არჩევნებზე ვინც მას აძლევს აიმგეს ეხმარები მე არაფერი არ ხდება თავრობა ჯობდა წინა თავრობა მე უცხარია ხო
Uğraş tam o zaman çıkabildi. Kalkmanı olsun akışla. Sıramayış, cildo, mendrevi, kona periyle, Arap'a sarmazdı ben. Akıda armazdı ben Arap'a. Köy kız, Ramuda ilk mocama gidiyor, söz organız. Halk yara, pazar. Çünkü üstü sabir çiğir, teli çemi ocağı. Magad magad karız bir kabda abi çiğ dün dört ne var o min dolar o kuladı mı muhakti amir tutur ama istiyor istiyor çiğ çiğ tam tutun cibe bir o gayis kenar magis tutuyor çiğ. Pratsarunda gazakoyri iqos adamiyana bis nazili sigari besta emigratsiyis zrdas akhal gazrda bis sizarmases ukavshirabs. Matitkmit miukhedavat kveqanashi shekmnili qmelanairi pirobebisa akhal gazrdebs mains usxo kveqanashi gaktseva urchevniat. Zalyan kuradghebas vtsnobt qvelas kan vits qirdeba chvens peroshi ato isi ato khemtsqanelobisgan ari zalyan kuradghebian. Ese tu arato michreba mashin sopheli khalaki. Sopheli ichreba გაედინება ხალხი ესაზღვარი რომ გახსნეს ჭირდება თუ არ ჭირდებათ ყველა გაედინება ძალიან დაფასებულია ეხლა 1 კილო მჭადის ფქვილი 5 ლარი რო ღირს და 1 კილო ყველი 15 ლარი მე მაგალითად რცეს ფქვილი 1 ლტრასა ძალიან დაფასებულია ვინც იშროვებს მაგრამ სოფელში შრობა და ხელის განძრევა აღარ უნდა ახალგაზრდებს მიზეზი ეს არ თუ მკითხავ ძალიან ძალიან ეს არის შრომ აღარ უნდა ახალგაზრდებს აბა რა ურჩევნიათ ახალგაზრდებს? თავისუფალი ცხოვრება შვილო. ვიცი, ფული კი უნდათ, მაგრამ შრომა არ უნდათ. 26 წლის კაცი ვარ ახლა მე. დიახ. მე მიყვანე სემით. ჩემზე მეტი ახალგაზრდებია და არ მოყავს. დადიან თყვილა. ზარმაცი ხალხი, ვიცი, აი მას არაფერია. ვიც შრომობს, იმას ყველაფერია. მე ახლა სახელს მაქვს, სახელს სემით. აგერ ცხოვრება. სარწყავი მაქვს. გამოვიდა 86 წლის კაცი და მე მიყვანე სემით. მოდი საერთოდ მეზობელია 20 წლის სამი კაცი და იმას სიმიდი არა. სოფლად მცხოვრები მოსახლეობისთვის შემოსავლის მთავარ წყაროს სწორედ სოფლის მეურნეობა წარმოადგენს. ამიტომ ქვეყანაში არსებული მძიმე ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა ყველაზე მეტად გლეხებზე აისახება. მიუხედავად ამისა, ყველაზე ნაკლები ყურადღება სწორედ მათ ექცევათ. რატო გარბის ხალხი და სულელია? თვითონ თავრობის ხალხი რო გარბის სულელები არიან? ა?